მოდი დავამთავროთ გადაცემა და რომ შევაჯამოთ კონდეს ყველა ადამიანში არის თანაგრძნობა ემპათიას ასაც უძახით აი ემპათია შეიძლება განივითაროს კიდევაც ადამიანმა უფრო მეტად თქოთ თანაგრძნობით შევხედოთ ჩვენს იმ მოყვასებს ვისაც ჭირდებათ ორგანოს გადანერგვა და ვინც ამის გარეშე გარდაიცვლება თუ მე შემი გარდაცვალების შემდეგ შემეძლება 7-8 ადამიანს შეუნარჩუნო სიცოცხლე განა ამაზე კარგი რა უნდა იყოს ამიტომ მეტი თანაგრძნობა ერთმანეთის მიმართ და ეს დარგის განვითარდება და ბევრი სიცოცხლე გადარჩება ძალიან მე ერთს ვიტყვი ის ადამიანები ვინც რაღაც დოზით წინააღმდეგები არიან გვამური დონაციის მე ურჩევდი რომ იმ ბავშვებს შეხედონ იმ ადამიანებს შეხედონ ვისაც სოციალური დონორი არ ყავდათ და გვამური დონაცია მისცა საშუალება რომ უბრალოდ ეცოცხლოთ თვალებში შეხედონ უბრალოდ ამ ბავშვებს და ამ ადამიანებს და დასკვნა ცოტა შემდეგ დაფიქრების მერე გააკეთე იცით როგორი მომენტია ნიკა რო ყავდა ცუდად ძალიან ბევრი ადამიანი გვეკონტაქტებოდა და ყოველივე ამაზე რო ვფიქრობ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ საქართველოს მოსახლეობა აუცილებლად შეგნებით მოეკიდება ამ მომენტს თითოეულ ჩვენთაგანზეა დამოკიდებული ის რომ შევძლებთ თუ არა ვაჩუქოთ სხვა სიცოცხლე ჩვენამას აუცილებლად შევძლებთ თანამას შევძლებთ ისე რომ ჩვენ აღარაფერი აღარ დაგვაკლდება როდესაც აქ დონორობაზეა საუბარი და სხვადასხვა სახის დონორობა არის შესაძლებელი ყველაზე მარტივი რაც შეგვიძლია ხვალვე გავაკეთოთ რომ ადამიანი გადარჩეს ეს არის სისხლი გავიღოთ და მოახდინოთ ამ კუთხით ამით ჩვენ არაფერი არ დაგვაკლდება და ძალიან ბევრ ადამიანს გადავარჩენ და ჩემი თხოვნაც ეს იქნება ყველაზე მარტივი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ და ძალიან აღდგენადი ამას რაღაცა დიდი რეაბილიტაცია არ სჭირდება ელე მარტივად აღდგენადია რომ ჩავაბაროთ სისხლი და სულ დეფიციტია ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ სისხლის საჭიროება დიდია მოთხოვნა პაციენტებისთვის და სულ დეფიციტია და ამიტომ თითოეულ ჩვენგან შეგვიძლია ეს სიკეთე საოცრება მოვახდინოთ რომელიც მოგვეცა ღვთისაგან გავიღოთ სისხლი რათა გადარჩეს არაერთი ადამიანი და ჩემი ეს თხოვნა ეს იქნებოდა სანამ სხვა საკითხები დარეგულირდება სანამ კანონმდებლობა მოწესრიგდება და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი რომელსაც ძვირფასი ექიმები რომელსაც მადლობა მინდა უთხრა რა თქმა უნდა ჩემს ექიმს მუთლო არაც რომელმაც სასწაული მოახდინა კიდევ ერთხელ ჩემ შემთხვევაში და იმ დიდ გუნდს მარტო ექიმი ვერაფერს იზამს თუ არა მთელი გუნდის ერთობლიობა და ყველა რგოლის ჩართულობა და გამართული მუშაობა ამ შემთხვევაში და მე აი კიდევ ერთხელ ეს იქნება ჩემი თხოვნა დღეს რომ ჰემატოლოგიაში განსაკუთრებით აი სისხლის პრობლემა სულ არის დონაციის პრობლემა სულ გვაქვს და ყველას ახლა ვინც გვისმენს და შეეძლება მივიდნენ და ჩააბარო სისხლი ადამიანისთვის იმიტომ რომ ისინი ამბობენ ხოლმე რომ აი ხე დავრგეო სახლი ავაშენე რაღაცა ძალიან კარგია მაგრამ როდესაც შენ ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენ ამაზე დიდი ბედნიერება და სიკეთე არ არსებობს და ვაკეთოთ ეს სიკეთე დიდი მადლობა ანა რას გვეტყვი მე იმედი მაქვს რომ წარმატებით დასრულდება ჩემი ოპერაცია და ამ ოპერაციის შემდგომ მინდა რომ ყველა წარმატება უსრულო დიალიზზე მყოფებს თირკმლის ტრანსპლანტაციას ვინც ელოდება ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ყველა კარგად იქნება და ჯანმრთელობას გისურვებთ მიყარხართ ყველა დიდი მადლობა ჩვენი მოწვევისთვის სტუდიაში მართლა ძალიან დიდ საქმეს ემსახურება თქვენი ეს დღევანდელი გადაცემა იმიტომ რომ აი თუნდაც ახლა მე რამდენიმე დღეში ჩვენ უნდა გადავინერგოთ თირკმელი და მე უკვე გავიცანი პაციენტები რომლებმაც უკვე გადაინერგეს და კარგად არიან და ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი იმედის მომცემი ძალიან ბედნიერი ვარ მართლა რომ გავიცანი ეს ადამიანები და უფრო შემართებით ვარ და უფრო იმედიანად ვარ ჩვენი ოპერაციის დღისთვის მომზადებული ისედაც ვიყავი მაგრამ აი ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა რომ ახლა ჩვენ ნახეთ ჯამრთელი პაციენტები გამოჯამრთელებული პაციენტები მადლობას გადავხდი ას როგორც წინას ისევ კიდევ აღვნიშნავ რომ სანდრო ექიმს ძალიან დიდი მადლობელი ვარ მისი პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ამ კეთილ საქმეს მეუძღვენ თქვენი გადაცემა მე მინდა საზოგადოებას მიმართო რა როგორც ყველა ხედავთ დღეს ჩვენი საზოგადოება როგორ გამორჩევა თანადგომით მე დარწმუნებული ვარ რომ ამ გადაცემის შემდეგ პათოლოგია აი ბარაც რომელიც თქვენ გადაცემის დასაწყისშია ჩვენც ტელემაყურებელს ხო იმ ბარათების რაოდენობა ასეულობით კი არა 1000ეულობით იქნება იმ ბაზაში და აქვე მინდა მივმართო იმ
სახელმწიფო სტრუქტურებს, ვისაც ხელეწიფებათ ამ საკითხის, ასე ვთქვათ, ფორცირება და დაჩქარება. დროა, რომ საქართველოს უკვე დაინერგოს გამური დონაცია, იმიტომ რომ მე არ ვისურვებდი, რომ თუნდაც გაისად კიდევ ერთი გადაცემა ყოფილიყო და იმ გადაცემაში ასეთი პატარა ანგელოზები ისხდნენ და ისინი იყვნენ მომლოდინები. მე პირველ რიგში მინდა წარმატება უსურვო ყველას, მაგრამ მინდა მიმართო იმ ხალხს, ვინც ტრანსპლანტაციას ელოდება. შეიძლება გიჭირთ, ან გეშინიათ, ან ვერ ითმენთ, ნერვიულობთ, მაგრამ ცოტა იმედი, მოთმინება და დრო არის საჭირო და თქვენი ცხოვრება სრულიად შეიცვლება კარგ მხრივ, რა თქმა უნდა. და წარმატებას გისურვებთ ყველას. ეს იყო სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. გემშვიდობები ძვირფასო ტელემაყურებლებო, მიყურეთ ყოველ ხუთშაბათ საღამოს 10 საათზე.